აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ხელისუფლება მორიგ პროვოკაციულ განცხადებას აკეთებს. ჟენევის მოლაპარაკებების 37 რაუნდის შედეგების შეფასებისას საოკუპაციო რეჟიმის ეგრეთ წოდებულმა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ კანტანიამ განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არ ჩაერევა და წინააღმდეგობას არ გაუწევს აფხაზეთის მოქალაქეებისთვის ვიზების გაცემას. ეს ალბათ ერთ-ერთია იმ მცირერიცხოვან დადებით შედეგებს შორის, რომელიც ჟენევის დისკუსიების ამ რაუნდისგან მივიღეთ, განუცხადა ჟურნალისტებს ტანიამ. თუმცა რა პირობებში და რა კონტექსტში გააკეთა ეს განცხადება ჟენევის მოლაპარაკებებზე საქართველოს პარტნიორი ქვეყნის ამერიკის დელეგაციის წარმომადგენელმა ეგრეთ წოდებული მინისტრის მოადგილეს არ დაუკონკრეტებია. ოფიციალური თბილისი განმარტავს, რომ აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ხელისუფლების ეს განცხადება რეალობას არ შეესაბამება და ყოველგვარ საფუძველს მოკლებულია. რას ნიშნავს არ ჩაერევა და ხელშეშეუშის, თავისთავად უკვე ფორმულირება არის ძალიან გაუგებრა. ამიტომ მე არ ვიცი ეს განცხადება საერთოდ რატო და რის საფუძველზე კეთდება. დანამდვილებით ჩემს გითხრათ, რომ არაფერი შეცვლილა ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკაში. მისი პოზიცია გახლავთ მყარი, ის არის საქართველოს ტერიტორიული მხიარობის და სუვერენიტეტის განუხრევი მხარდამჭერი. და შესაბამისად მისი პოლიტიკა ყველა სფეროში გამომდინარეობს აი ამ პოზიციიდან. ცხადია არ და ვერ იქნებოდა საუბარი ვერანაირად აფხაზეთის ეგრეთ წოდებულ მოქალაქეობაზე და შესაბამისად პასპორტების რაღაცა ვიზების გაცემაზე, ან იგივე რუსულ არალეგალურ პასპორტებში ვიზების გაცემაზე. ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი, ცხადია მხარს უჭერს საქართველოს შერიგების პოლიტიკას, ნდობის შენებლობის პროექტებს. ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის კანტანიას განცხადებას ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო გამოეხმაურა. ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია აფხაზეთის მაცხოვრებელთათვის ვიზების გაცემის პოლიტიკასთან დაკავშირებით უცვლელი რჩება. ჩვენი პოზიცია აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის მიმართ მკაფიოა. ეს რეგიონები საქართველოს განუყოფელი ნაწილებია და ჩვენ ვაგრძელებთ საქართველოს სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობისა და დამოუკიდებლობის მტკიცე მხარდაჭერას, აცხადებენ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში. კანტანიამ, რომელიც ჟენევის მოლაპარაკებებზე აფხაზურ მხარეს ხელმძღვანელობდა დე-ფაქტო პრეზიდენტთან შეხვედრაზეც შეაჯამა ჟენევის დისკუსიის შედეგები. როგორც ტანიამ რაულ ხაჯიმბას მოახსენა, აფხაზურმა დელეგაციამ გააკრიტიკა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მოხსენება კონფლიქტის ზონებში ადამიანის უფლებების დარღვევების შესახებ და გაეროს რეზოლუცია აფხაზეთიდან და ყოფილ სამხრეთ ოსეთიდან დევნილებზე, რომელსაც გაეროს გენერალური ასამბლეა ყოველწლიურად ღებულობს. ჩვენმა დელეგაციამ განაცხადა, რომ სანამ გაეროში დევნილთა საკითხებზეა საუბარი, ჩვენ მას ჟენევის დისკუსიებზე არ განვიხილავთ. ხაზს უსვამს აფხაზური მხარის ამ პოზიციას ტანია ამჯერად ეგრეთ წოდებულ პრეზიდენტთან შეხვედრაზე. აღსანიშნავია, რომ ჟენევის ბოლო რაუნდზე დე-ფაქტო ხელისუფლებისა და კრემლის დელეგაციამ ჰუმანიტარული ჯგუფის სხდომის მუშაობა კიდევ ერთხელ დემონსტრაციულად დატოვა. ეგრეთ წოდებული საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა თენგიზ თარბამ ეს ფაქტი ჟენევის მოლაპარაკებებზე ქართული მხარის მიერ საკითხების პოლიტიზირებას დაუკავშირა. ჩვენი შეშფოთება გამოიწვია იმან, რომ საქართველოს წარმომადგენლები კვლავ ცდილობდნენ ჰუმანიტარული საკითხების პოლიტიზირებას. საკითხები, რომლებსაც ისინი ეჟღერებდნენ, სამწუხაროდ უკიდურესად პროვოკაციულ ხასიათს ატარებდა. ჩვენ შეშფოთება დავაფიქსირეთ ამასთან დაკავშირებით და განვაცხადეთ, რომ თუ ტენდენცია გაგრძელდება, არათუ მეორე სამუშაო ჯგუფის მუშაობა, არამედ მთლიანად ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატის შეჩერება შეიძლება დადგეს დღის წესრიგში. სახელმწიფო მინისტრის შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში ქეთევან ციხელაშვილის განმარტებით, აფხაზური ხელისუფლებისა და რუსეთის დელეგაციის წარმომადგენლებს ჟენევის მოლაპარაკებები არაერთხელ დაუტოვებიათ, როცა დევნილების დაბრუნებას ეხება საკითხი. თუმცა ქართული მხარე ამ საკითხის საერთაშორისო დონეზე განხილვაზე უარის თქმას არ აპირებს. ეს არ ხდება პირველად, ასეთი დემარშები რამდენჯერმე გაკეთდა და პრინციპში მუდმივად ჟენევის დისკუსიების არსებობის პერიოდში სწორედ დევნილების საკითხით საუბედუროდ ხდება მანიპულირება ზოგადად ფორმატთან დაკავშირებით. ქართული მხარის პოზიცია ამჯერადაც და ზოგადად ძალიან ცნობილია, ეს ის თემა, უმნიშვნელოვანესი ჰუმანიტარული თემა, რომლისთვისაც განხილვის სივრცე აუცილებლად უნდა არსებობდეს. ჟენევის დისკუსიებს აქვს ძალიან კონკრეტული მანდატი, რომ
ამ საკითხის იმპლემენტაციაზე იზრუნოს, იმიტომ რომ ჟენევის დისკუსიები არ განსაზღვრავს ამ უფლებას, ეს უფლება განსაზღვრულია საერთაშორისო სამართლით და დადასტურებულია იმ რეზოლუციებით, რომელზეც ხდება ხოლმე მინიშნება. სწორედ ის რეზოლუცია მოუწოდებს ჟენევის საერთაშორისო დისკუსიებს, როგორც ამის განხილვის მთავარ ფორმატს, რომ იმპლემენტაციაზე იზრუნოს. ამიტომ ეს არის ორი სხვადასხვა საკითხი და თუ პოლიტიზებაზე ვსაუბრობთ, ალბათ პოლიტიზება უფრო ის არის, როდესაც გარკვეული მონაწილეები აკავშირებენ სწორედ რეზოლუციის საკითხს განხილვის თემასთან. ქართული მხარისათვის ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პრინციპული საკითხი. ამ საკითხის უკან დგას 100,000-ობით ადამიანი, მათი განუყოფელი უფლება და რა თქმა უნდა, ქართული სახელმწიფოს და შესაბამისად საქართველოს დელეგაციის პოზიცია და ვალდებულება ის არის, რომ ამ საკითხის განხილვისთვის არსებობდეს მაღალი საერთაშორისო სივრცე, როგორთაც დღეს არსებობს ჟენევა.